გეგმაში? მოგეხსენებათ, რომ განათლების სისტემაში ხორციელდება რეფორმების ახალი ტალღა, ასე ვთქვათ. მიმართულებათა მიხედვით ეს რეფორმა შეეხება როგორც ზოგადსაგანმანათლებლო სკოლებს, ასევე პედაგოგთა მიმართულებას, პროფესიულ განვითარებას, უმაღლეს განათლებას და დღეს შედგა ერთგვარი საინფორმაციო შეხვედრა ამ სიახლეების შესახებ განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილესთან, ქალბატონ ირინა აბულაძესთან, რომელიც ჩამოვრდნენ გორის უნივერსიტეტში, აქ ესწრებოდნენ გორისა და გორისაიონის საჯარო სკოლების პედაგოგები, დირექციის წარმომადგენლები, ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლები. შეხვედრა წარიმართა საკმაოდ აქტიურ და დისკუსიის რეჟიმში. ვისაუბრეთ იმ პროექტებზე, რომელიც მიმდინარეობს განათლების სამინისტროში, იმ რეფორმებზე ასევე, რომელიც იგეგმება მომავალი წლების განმავლობაში. ვისაუბრეთ როგორც ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ასევე შინაარსობრივ და სხვადასხვა საგანმანათლებლო ინიციატივების დანერგვის კუთხით წამოწყებულ ინიციატივებზე. ძალიან გვაწმოსული, დაბსახურებული ასაკობრივი მასწავლებლები, ან არ უნდა მას და იმის გამო, რომ არ არის კადრი, ჩვენ იძულებული ვართ, რომ გამოვიყენოთ ჩვენ ვთქვათ მენეჯერის მომენტები და ხანდახოვნით, ან ზოგჯერ სხვა არგუმენტებით დავნიშნოთ ის კლასის ხელმოვლება. კითხვები იყო სქემასთან დაკავშირებით, მაგალითად პედაგოგების მხრიდან, როდის ჩატარდება გარე დაკვირვებები, ან როდის მოხდება სტატუსების მინიჭება. მინდა ვთქვა, რომ ეხლა დავაანონსეთ, რომ 823 მასწავლებლის შეფასება მოხდა ოქტომბრის თვეში და ნოემბრიდან უკვე 823 მასწავლებელი დანამატს მიიღებს, იმიტომ რომ სტატუსი გაიუმჯობესა. ასევე პროცესში იყო აპელაციები მასწავლებლების სკოლის შეფასების ჯგუფის მიერ განხორციელებულ შეფასებაზე. აპელაცია იყო შემოტანილი უკვე მასწავლეთა პროფესიული განვითარების ცენტრში და ოქტომბრის ბოლოს 150 აპელაცია დაკმაყოფილდა და ისინიც განახლებული სტატუსის დანამატს მიიღებენ ნოემბრის თვიდან. ეს ციფრები არის მთელი საქართველოს მასშტაბით, თუმცა როგორც მახსოვს 61 მასწავლებელი იყო, რომელმაც სტატუსი გაიუმჯობესა გორიდან. კითხვები ეხებოდა ასევე სხვადასხვა რეაბილიტაციო სამუშაოებს და პატარა მეჯვრისხევის საჯარო სკოლას გულისხმობდა თედოწმინდას სკოლას, ოთარშენთან შერწყმული თედოწმინდის სკოლა. ორივე მათგანი 2019 წელს შენდება და დაზუსტებული პასუხი მივიღეთ უკვე ამის შესახებ. გარდა ამისა, რეაბილიტაციო სკოლების შესახებ ბატონმა გიგიმისაუბრა გუბერნატორმა, გულისხმობ ფლავის და ქერეს საჯარო სკოლებს, ასევე ქალაქში 6 და 11 საჯარო სკოლებს და მოკლედ ეტაპობრივად ყველა ეს პრობლემა მოგვარდება, რომელიც აწუხებს ჩვენს სკოლებს.